ის მიუღებელი და შეურაცხყოფელიც, როდესაც აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ვიღაც უჩერს დიქტატურას ხარ სამცხლებებით, რომ ჩვენ შიგნით არიან ადამიანები, ვინც რაღაც სხვანაირად მოიქცევა და ასე შემდეგ. თელმა პერიოდმა ჩვენ გვაჩვენა, რომ ჩვენ გვაქვს ერთიანი პოზიცია და ერთიანი პოზიცია გვრჩება კიდეც. Ამიტომ ის შეთავაზება, რაც გაკეთდა ჩვენი მხრიდან და ვფიქრობ, ეს არის ძალიან ლოგიკური და აპრობირებული გზა და მეთოდი იმისათვის, რომ საზოგადოებამ და ჩვენც ვიცოდეთ რა არის რაოდენობა დეპუტატების, რომელიც აძლევს ხმას და რამდენია ასეთ დეპუტატი, რომელიც აძლევს ხმას ამ საკონსტიტუციო ცვლილებას. არ მითქავსო სარეიტინგო კენჭის ხრას ვატარებთ, ამაზე ხვალ ვიმსჯელოთ, მე რას ვთქვი იმას ვადასტურებ, მაგრამ უბრალოდ სიცხადე რომ იყოს საკითხი. გავიგე, ამიტომ უბრალოდ არასწორი ინტერპრეტაცია რომ არ დარჩეს საკითხების. Amaze, hvalat svim šelep, tresa ce uzile vi sa obrot. Martla seriozulat, tavcu mundi uke imaši, rato mi hod kveni gundi caru mate veli, cchrat li zgan mozlo baši, imi tero, asi ara seriozulat, ira vi turme kada cvati lebebs. Tu kveni rao deno ba aricit, tu kveni rao deno ba homicit. Tu is aricit, rom, mahinji čana zeria, konstitucija ši. Is ho main cicit, rom, ahla main cunda, aru da eva, čo ta kartulus mu sahle obas. Is ho main cicit, rom, tkveni prezidenti, ver ga bedav, stavrobi stat honas. Tu gnebot, cado, tabă, rogor, gneb, ar da uci, rot, muhari, ce n ar uci, rdeba. Ce n zalian cu a interesat, rogor, da, itho, sakartolos, taurabas, sakartolos prezidenti. Tres piruelat, ritorica romelis, gushing west voda umbraule sobis, taurgo mai izgan, gushing west voda umbraule sobis praxis, taurgo mare izgan, tu sua, gauleniani, lidere izgan, umbraule sobis, tres piruelat, ihnașetul. Ce un pic roptrom? Zalian, cargia, esu, parlamentis, taurgo mare, gaț, no bira, ან გაცნობიერებული ჰქონდა და დღეს პირველად თქვა ეს გარკვევით და ვფიქრობთ, რომ სიტუაცია არის ძალიან მარტივი და ეს სიმარტივე მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ჩავატაროთ, ისე როგორც ეს ყოველთვის ტარდებოდა საქართველოს პარლამენტში, სარეიტინგო კენჭის ხრა, კიდევ ერთხელ დავწმუნდეთ ძალთა გადანაწილებაში და მას შემდეგ, რაც აი ამ რიტორიკას, ამ დაპირისპირებას წერტილი დაესმება, ჩვენ შევქვრა თანამშრომლობის პირველი პრეცედენტი და ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებთ, რომ სარეიტინგო კენჭის ხრაზე დაკლებული ხმები, რომელსაც თქვენ ნახავთ, დაგემატება ჩვენგან.